პირველად საქართველოსში მისის და მისტერ სპორტი აირჩიეს. გამარჯვებულები კი ვიქტორი და ვიქტორია აღმოჩნდნენ. ჟიურის სრული შეფასებისთვის კონკურსანტების საცურაო კოსტუმებში ნახვის საშუალებაც ჰქონდა. ყველაზე ლამაზ და სიმპატიურ სპორტსმენებს უკვე საერთაშორისო კონკურსზე ელოდებათ. შემდეგ რაც ყველაფერი ზედმეტი მოიშორეს და ყველაფერი კარგად შეფუთეს, ძალიან არასპორტულად ჩაცმული გოგონები პოდიუმზე მის სპორტის ტიტულის მოსაპოვებლად გავიდნენ. ყველა სპორტული ღირსების უკეთ წარმოსაჩენად კი რაც პირველ ტურში ჩაიცვეს, მეორე საკონკურსო ნაწილისთვის გასახდელში დატოვეს და ჟიურის თავსატეხი გაუჩინეს. ამ პირიქით. სპორტულ სილამაზის კონკურსში გოგონებს კავალერები წყალდათ, მისტერ სპორტის პრეტენდენტები. არჩევანი აპოლონებისა და რამე უფრო ბუნებრივის მოყვარულთათვისაც იყო. იყო კუნთების თამაშიც განსაკუთრებით დაუცველი ქალების მოსახიდნად. 22 კონკურსანტიდან ჯერ ფინალისტები გამოავლინეს. საუკეთესო გოგონა უკვე აირჩია, თუმცა მოწი და კიდე უფრო რთული იქნება საუკეთესოს არჩევა. საუკეთესო სპორტულ მონაცემებს ჟიური ადგენდა. ჟურნალისტების, მსახიობების და რადგან ამ ჟიურიში მოხდა ყველაზე უფრო სპორტული პარლამენტარის შემადგენლობით. რამდენჯერმე შემომთავაზეს სილამაზის კონკურსში მონაწილეობის მიღება ჟიურიში? უარი. დღეს ესე რიტორიკულადაც კი ვიხუმბე, რომ რა ჭირს რომელიმე მათგანს ჩემი დასაწუნი მეთ. ნებისმიერი კანონ პროექტის მიღება არის უფრო ადვილი, ვიდრე ამ გადაწყვეტილების მიღება. ვიქტორი და ვიქტორია პირველი ქართველი მის და მისტერ სპორტი გახდნენ. დაი ხარია და ვარ ჩარველები და დიდი მადლობა ყველას, აბსოლუტურად. რა ვიცი, სასწაულები. დიდი მადლობა ყველას. ელოდი გამარჯვება. ნამდვილად ჩარველები, გასწრებული არ ვიყავ, ჩარველები როგორც ესე. გამარჯვებულებს ახლა უკვე საერთაშორისო ასპარეზობა ელით. ეს ხალხი არადგენენ ჩვენ ქვეყანას საერთაშორისო კონფლიქტის ცენტრზე ანალოგიური ღონისძიებები. აბსოლუტურად ერთგვარი ხალხი ჩვენ და დარბაზმა ხალხს დაგვიჭირო, ფიქრობ თავის ტაშით სამართლიანი გადაწყვეტილება იყო. ძალიან ვიკამათეთ ჟიურის წევრებმა, ასეთ თავისხმობა იყო. ჩვენ ვის მიერ? ამერიდან ჯანსაღი ცხოვრების ნიშნად საქართველოში პირველ სპორტულ სილამაზის კონკურსში გათავისუფლების შემდეგ პირველად იმღერა თემურ თათარაშვილმა და პირველად იცეკვა ბელორუსიის კარატეს ფედერაციის პრეზიდენტმა. ეს სპორტი არ იყო, ამიტომ ილეთების გარეშე ინსტინქტების მიხედვითაც შეიძლებოდა. ეს იყო დღის მთავარი თემები და კურიერი 9:00-ზე ჩვენ ორშაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. ნახვამდის.